თამარი ცნობი ისტორიკოსი მე-13 საუკუნეში ვერ ამკვიდრებს, მაგრამ თითქოს ეს მინდოდა მეთქვა, ვერ ამკვიდრებს, მაგრამ მას შემოაქვს ტერმინი ისტორია, რომელიც ბერძნული ტერმინია და იგივეს ასახავს, რას ქართულად, ვთქვათ, რასაც ქართულად ეწოდება ცხოვრებაი. მაგალითად, მისი თხზულების სახელწოდება ისტორიანი და აზმანი შარევანდეთთანი ნიშნავს, რომ ცხოვრებას ცვლის ტერმინი ისტორია. ვერ მკვიდრდება ეს ტერმინი ქართულ საისტორიო მწერლობაში მე-19 საუკუნემდე, პრინციპში რაღაც არც მახსენდება, რომ ეს გამოიყენებოდეს ეს ტერმინი. აი თვით ვახუშტი ბატონიშვილის მხრიდანაც საუბარი არის არა ისტორიაზე, არამედ მატიანეზე, უბრალოდ ვახუშტისთან მატიანე გამოიყენება არა იმ მნიშვნელობით, რაც თქვათ თავდაპირველად, ანუ როგორც საუბრობთ, უფრო მარტივად აღმნიშვნელი თხზულება მოვლენებისა, არამედ გამოიყენება ისტორიის, ცხოვრების და ცხოვრების სინონიმად. მაგალითისთვის ვახუშტი ამბობს, რომ მატიანე განიყოფეს ორად, ორ ნაწილად. ერთი ეს არის საეკლესიო მატიანე, ანუ ეკლესიის ისტორია, და მეორე ეს არის სამოქალაქო მატიანე, ანუ სამოქალაქო ისტორია. როგორც ჩანს, და არამხოლოდ იმიტომ, სხვათა შორის, რომ სადღაც მე-14 საუკუნიდან თითქოს და მითუმეტეს შემდგომ პერიოდებშიც, ეს ხა მაინდამაც მე-14-ზე არ უნდა მეთქვა ალბათ, თანდათანობით საქართველო წყდება ბიზანტიურ სამყაროს, იმიტომ რომ ბიზანტიური სამყარო თავისთავად კნინდება და ბოლოს საერთოდ გაქრება ხო ბიზანტიის იმპერია, და არამხოლოდ იმიტომ, რომ საქართველო უფრო მოექცევა შეიძლება შემდგომ პერიოდში სპარსული კულტურის გავლენის ქვეშ, ალბათ ესეც უწყობდა ხელს, რომ ბერძნული ტერმინი ისტორია ვერ მკვიდრდება ჩვენთან, მაგრამ შეიძლება უფრო მეტადაც ისიც, რომ ეს ტერმინოლოგია იყო ძალიან მკვიდრად საქართველოში გავრცელებული ადგილობრივი ტერმინოლოგია, და ბუნებრივი ასე იოლი არ არის ხოლმე, როდესაც ადგილობრივი შენი ეროვნული ცხოვრობს, ცოცხლობს და მყარადაც, ვთქვათ, უცხო ტერმინმა ის ჩაანაცვლოს. რაც შეეხება ჟამთა აღმწერლობა, ეს არის უკვე მე-14 საუკუნის ტერმინი, მას შეიძლება მანამდეც იყენებდნენ, მაგრამ აი განსაკუთრებით იმ თხზულებაში, იმ ისტორიულ თხზულებაშია ის ისტორიის სინონიმად და ცხოვრების სინონიმად ნახმარი, რომელიც მონღოლთა საქართველოში ასწლოვანი ბატონობის ისტორიას გვამცნობს. თვითონ ავტორი, რომელიც უცნობია, იყენებს აი ამ ტერმინს ჟამთა აღწერას, ხოლო ისტორიული პროცესის აღწერას, ანუ ისტორიას ჟამთა აღწერლობას უწოდებს, და ზუსტად ამიტომაც ივანე ჯავახიშვილმა ამ უცნობ ისტორიკოსს ჟამთა აღწერელი უწოდა. ვერც ჟამთა აღწერლობა ხდება, ესე ვთქვათ, ბოლომდე დამკვიდრებულ ტერმინად, თუმცა თვითონ ჟამი ქართული სიტყვა, აღწერლობაც, აღწერაც ქართული სიტყვა, სხვადასხვა კომბინაციით ან თუნდაც ერთად ის კვლავაც შეიძლება შეგხვდეს, მაგრამ აი ცხოვრების შემცველად, ანუ ისტორიის აღმნიშვნელ ტერმინად ის ბოლომდე მაინც ვერ მკვიდრდება. რაც შეეხება ჰამბავს, ესეც გარკვეულწილად ცხოვრება, ანუ აღწერა გარკვეული მეფის ცხოვრებისა, გარკვეული მოვლენისა, მაგრამ ამ შემთხვევაში ის შეიძლება იყოს თვითონ ცხოვრების, ანუ ისტორიული თხრობის შემადგენელი ნაწილი, იმიტომ რომ ჰამბავს უწოდებდნენ კონკრეტული ამბის აღწერას, მაგალითად, აი რაღაც მოვლენის აღწერა, უფრო მეტად ეს ეწოდებოდა არა იმდენად მოვლენას, რადგან ჰამბავი ამადა მეფისა, ამადა მოღვაწისა, რომლის მოღვაწეობა საერთოდ აღწერის ღირსად შეიძლება ჩათვლილიყო. რაც შეეხება ქრონიკონს, ეს უფრო ქრონოლოგიური ტაბულები, ეს არის უფრო ქრონოლოგია, ვინე თქვათ ისტორიის აღწერა, თუმცა ჩვენ წარმოვიდგენთ ამას რაღაც მშრალ ქრონოლოგიურ ტაბულად, რა თქმა უნდა, შეიძლება
თითოეულ ამ თარიღს თან ახლდეს გარკვეული, ასე ვთქვათ, მინიშნება, არამარტო მოვლენისა და ეს ბუნებრივადაც უნდა ახდეს, არამედ გარკვეული აღწერა, მოკლე აღწერა, მოკლე გადმოცემა მოვლენისა. მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში შინაარსობრივი თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ეს უკანასკნელი ნაკლებ მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ძველი დროის თარიღების დადგენის თვალსაზრისით. ამიტომ ასეთ ქრონიკონებს ისტორიკოსები ძალიან ხშირად ეყრდნობიან, უფარდებენ მათ ერთმანეთს და ზოგიერთი საკამათო თარიღის დაკონკრეტება სწორედ ამ გზითაც ხდება. მაშასე პირველი ჩვენი თემა იყო გამოყენებული ტერმინები, ეს იყო ცხოვრება, მატიანე, ისტორია, ჟამთააღწერლობა, ხამბავი, ქრონიკონი. ჩვენ შეგვეძლო ამ სიის უფრო გაშლა, კიდევ რამდენიმე ტერმინის დამატება, მაგრამ ძალიანაც არ გავაჭიანურებთ ამ საკითხზე თხრობას, ძირითადი ტერმინები მე თქვენ უკვე მოგახსენებთ. მეორე საკითხი, რომელსაც განვიხილავთ, ჩვენ მას უწოდებთ მეთოდოლოგიური პრინციპები, რომელიც მუშავდებოდა ქართველ ისტორიკოსთან მხრიდან გზადაგზა. ზოგიერთი მათგანის მიგნება ჩვენ შეგვიძლია მერვე საუკუნის აგეოგრაფიულ თხზულებაში, აბო თბილელის წამება იოანე საბანიძის მიერ დაწერილში, და თანდათანობით ვითარდებოდა და გარკვეულკერა იმ დროის კვალობაზე სრულყოფილ სახესაც იღებდა ხოლმე. პირველ რიგში ჩვენ უნდა განვიხილოთ მოთხოვნა, რომელიც ყოველ ისტორიკოს წაეყენებოდა და თვითონაც გრძნობდა ამ მოთხოვნის, ამ თვალსაზრისის დაცვის და პირუტყველი გატარების საჭიროებას. ეს იყო წყაროების სანდოობის დადგენა და ხაზგასმა იმისა, რომ ის იყენებს არა ნებისმიერ წყაროს, რომელშიც მოთხრობილია ესა თუ ის ამბავი, არამედ იყენებს წყაროს, რომელიც ღირსია ხსენებისა, რადგან არსებობდა წყაროები, რომლებიც არიან ზღაპარ და ცუდ. ანუ მათი გამოყენება, მათზე დახმობა, მათი მითითება თხზულებაში ჯერ ერთი ნიშნავდა იმას, რომ თხრობა უფრო ზღაპრული იქნებოდა და რეალობას აცდენილი, და მეორე, თუ ამას შეამჩნევდა მკითხველი, რა თქმა უნდა, ამ ნაწარმოებს მის თვალში ფასი დაეკარგებოდა. ჩვენ გვაქვს რამდენიმე მაგალითი, თუ როგორ ადგენენ წყაროებს, არის ღირსი ხსენებისა ის თუ არის ზღაპარი. Ну ამ მაგალითებს ჩვენ კიდევ ამბობთ უფრო ქვემოთ, შევეხებით ცალკეულ ისტორიკოსს და მიდგომებს როცა განვიხილავთ, მაგრამ რამდენიმე წარმოდგენა უფრო კონკრეტულად, კონკრეტული წარმოდგენა რო შეგვექნეს, ეხლაც შეგვიძლია თქვათ, გიორგი მთაწმინდელი ერთმანეთისაგან ასხოვებს დედანს და გადაწერილ პირს. ორივეს ეყრდნობა, მაგრამ თუ დედნის მიმართ უფრო მეტ სანდოობას, უფრო მეტ ნდობას იჩენს, თუმცა არც იმას იღებს პირდაპირ, თუ არ გადაამოწმა ფაქტები, სხვა წყაროების მონაცემებს არ შეუფარდა, აი გადაწერილ, ანუ მეორად წყაროებს უფრო მეტი კრიტიკით უყურებს და იმ შემთხვევაში იყენებს, ჯერ ერთი თუ არ არის დედანი და სხვა გზა არ აქვს, და მეორე, თუ არ იქნება დარწმუნებული, რომ მასში აღწერილი მოვლენა, რაღაცა ფაქტი შეესაბამება სიმართლეს. ასეთ შემთხვევაში იქცევა ეს წყარო ხსენების ღირსად. ასეთ შემთხვევაში შეიძლება მასზე დაღრნობა, მისი ინფორმაციის, მასში ჩადებული ინფორმაციის გამოყენება. არასანდონი და ზღაპარი და ცუდი წყაროები შეიძლება იყოს, ანუ ისეთი, რომლის ნდობაც არ შეიძლება იყოს, როგორც წერილობითი, მე უკვე ამის შესახებ გესაუბრებ ნაწილობრივ. უფრო მეტად ასეთ წყაროებად აღიქვამდნენ ზეპირგადმოცემებს, ლეგენდებს, მითებს, ლექსებს. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ ერთი ის, რომ რა თქმა უნდა თითოეული მათგანი ძვირფასი წყაროა თავისთავად ისტორიისათვის, მითოლოგია, ფოლკლორი, ზეპირსიტყვიერება ზოგადად, მაგრამ ძვირფასი წყაროა დღეს, როდესაც ჩვენ გვაქვს მეთოდები მათი შესწავლისა, მათში ფიქსირებული ინფორმაციის დამუშავებისა.
გვაქვს შესაძლებლობა უფრო ზუსტად განსაზღვროთ რა არის იქ ზღაპრული და რა შეიძლება იყოს ისტორიული სინამდვილის ასახვა. როდესაც ეს მეთოდები ალბათ არ არსებობდა იმ პერიოდში, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ჯობდა ამ წყაროებზე თუნდაც ფრთხილ დააყენებას, თუმცა ეს ასეთებიც გვაქვს, რომელს მე ჩვენ ნახავთ, ალბათ ასეთი სახის ინფორმაციის შემოტანაზე ზოგადად ვარ ის თქმა, რომ მეტისმეტად ზღაპრული იერი არ მიიღო ამა თუ იმ ამბის გადმოცემას. ეს ნაკლებად ეხება ისეთ თქმულებებს, რომლებიც უკავშირდებიან სასწაულებს, ანუ გარკვეული რელიგიური შინაარსისანი არიან. ამიტომაც ჩვენ შეიძლება შემდეგ მოგვეჩვენოს, რომ ზოგიერთი ცნობა, მაგალითად ჯამთა აღმწერლისა, არის ზღაპრული და მოგვეჩვენოს კი რა დღევანდელი თვალსაზრისით მართლაც ასე ჩავთვალოთ, მაგრამ არ უნდა გამოგჩეს მხედველობიდან ერთი გარემოება, რომ თუ ეს ცნობა ჟამთა აღმწერლისთვის ან მსგავსი ცნობა სხვა ისტორიკოსისთვის იყო არა უბრალოდ ზეპირი წყარო, არამედ უკავშირდებოდა ღმერთის სასწაულს, მაშინ ესეთი კრიტიკული დამოკიდებულება, ანუ თუ ამას როგორც სასწაულს ისე აღიარებდა, ისე მიიღებდა, უკვე კრიტიკული დამოკიდებულება მის მიმართ ნაკლები იქნებოდა. რადგან ის სასწაული ჯერ ერთი სარწმუნო ქრისტიანობას და ყველა სარწმუნოებას გარკვეულ სასწაულზე დგას, მაშინ სასწაული არის ძალიან მნიშვნელოვნად შემოსული და ამიტომაც ვთქვათ, მისი არ მიღება, სასწაულის არ დაჯერება ქრისტიან ისტორიკოს მითუმეტეს არ შეუძლია, ერთი, და მეორე, რა თქმა უნდა, სასწაული იმით არის სასწაული, რომ მისი ახსნა გონებით, მისი განმარტება, მისი მიზეზების ძიება, ან რაღაც ისტორიულ ფაქტთან, ანალოგიასთან დაკავშირება და მისით ახსნა არ შეიძლება, სხვა შემთხვევაში ის სასწაული აღარ იქნება. ამიტომაც ჩვენ გვაქვს ისეთი ცნობებიც ამა თუ იმ ისტორიკოსის ცნობაში, რომელიც შეიძლება ზღაპრად მოგვეჩვენოს, მაგრამ თუ ამ ცნობას ისტორიკოსი როგორც ღვთის სასწაულს იღებდა, მაშინ ამას შეულებრივად შეიტანდა ხოლმე, თუმცა არა ყოველთვის და არა ყველას, არამედ უფრო გაზიარებულს, მისთვის უფრო მისაღებს, ისეც რომლის შესაძლებლობა მასში ყოველ შემთხვევაში ეც არ შეიტანდა. ამ მეორე და ის რომ აი ესეთი სიფრთხილით უდგებიან ისტორიკოსები ამბის აღწერას, ამა თუ იმ მოვლენის ან საერთოდ ცხულების ეპოქის გაშუქებას თავიანთ ცხულებაში, ბევრი ამონარიდის მოტანა შეიძლება თითოეული სხვა ზოგიერთი ისტორიკოსის გამონათქვამებიდან, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო არის ისევ ჟამთა აღმწერლისა, რომელიც წერს, რომ ჟამთა აღმწერლობა ჭეშმარიტების მეტყველება არს და არა თვალახმა ვისიმესი. ხო, აი როდესაც ამ ეს მიდგომა არის გაბატონებული და სავსებით სწორი მიდგომა, რომელიც დღესაც ვერავინ ვერ შეეკამათება ჟამთა აღმწერლს ამ ფორმულირებაში, ბუნებრივია ესეთი მიდგომა მათგან მოითხოვდა წყაროებისადმი ესეთ კრიტიკულ დამოკიდებულებას. ამ შემთხვევაში მაგალითად გიორგი მთაწმინდელი იმისთვის, რომ აღწეროს იოანე და ეფთიმე ათონელების ცხოვრება თავის სულებაში, ეყნობა არამხოლოდ წერილობით წყაროებს, მათ შორის დედნებსა თუ მეორად წყაროებს, გადაწერილ წყაროებს, შევსებულ წყაროებს, არამედ ეყნობა სხვა სახის წყაროებსაც და ეს შეგვიძლია ჩვენ შემდეგ განვავრცოთ შემდგომი ხანის სხვა ისტორიკოსებზეც, იქაც შევამჩნევთ ჩვენ ანალოგიურ მიდგომას. ეს არის ნივთიერი წყაროები, ანუ ის აღმშენებლობითი საქმიანობა ათონის ივერთა მონასტერში მიმდინარე, რომელიც იოანე და ეფთიმე ათონელებს უკავშირდებათ, არის მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ესეთი ობიექტური წყარო, რათა წარმოაჩინოს ამ ორი წმინდა მამის
ცხოვრება და მათი ღვაწლი ქართული კულტურისა თუ საქართველოს ისტორიის წინაშე.